პირველად რომ ქართველური ენების ის ნაწილი დღესაც რომ ქართველურს ვეძახით არის დამოუკიდებელი ენები ახსენა ცნობილმა ქართველმა მეცნიერმა ალექსანდრე ცაგარელმა ისტორიულად რომ წარმოვიდგინოთ სამივე ეს ენა არის ჩამომავალი უძველეს პრეისტორიულ დროში არსებული საერთო პრაქართველური ენისა რომელიც შემდგომ დანაწილდა აი ცალცალკე ენებად ჩვენთვის დღეს მეგრულიცა და სვანურიც აუცილებელია იმიტომ რომ ქართული ენის ისტორიას ჩვენ სხვანაირად ვერ შევისწავლით მეგრული და სვანური დღეს იუნესკოში გამოცხადებულია საფრთხეში მყოფ ენებად ეს რას ნიშნავს ენა არსებობს მაშინ თუ მასზე მოლაპარაკენიც არსებობს ცნობილია რომ უბიხური ენა რომელიც ერთ-ერთი კავკასიური ენა არის მოკვდა იმიტომ რომ დადასტურებულია რომ არც ისე დიდი ხნის წინათ მოკვდა უკანასკნელი ადამიანი რომელიც ამ ენაზე ლაპარაკობდა თუ სვანური და მეგრული მართლაც საფრთხეში მყოფია და საფრთხე მართლაც ემუქრებათ მათ უნდა ვიზრუნოთ იმაზე რომ ეს ენები არ დაიკარგოს ქართველ ენათმეცნიერებს ყოველთვის მიაჩნდათ რომ ქართული ენა არის მონათესავე სვანურისა და მეგრულისა ან მეგრულ ლაზურისა ნიშნავს თუ არა ეს სეპარატიზმს და მათ ცალკე ერებად თუ ცალკე ენობრივ ჯგუფებად დასახელებას ენობრივი ჯგუფი კი არის ეს ცალკე ენებია მაგრამ ეს არ ნიშნავს ქართული ენისაგან და მათ იზოლაციას მეგრელებსა და სვანებს არასოდეს არ ქონიათ აი ეს მიდრეკილება სეპარატიზმისაკენ და თუ აქაიქ გამოჩნდა ეს მე-19 საუკუნეში იყო ეს იყო სწორედ ისევ რუსეთის რუსიფიკატორული პოლიტიკის შედეგი ყოველთვის ქართველი მეცნიერები მე ვიტყვი ამას აკაკი შანიძე ვარლამ თოფურია იყვნენ ერთგული სამეცნიერო პრინციპებისა და არასოდეს თავისი სინიდისი არ შეუმღალავთ ასეთი ცრუ პოლიტიკური თუ აღარ ვიცი რა დავარქვა მოსაზრებით თვითშეგნება და იდენტიფიკაცია ეროვნული იდენტიფიკაცია მეგრელებისა და სვანებისა არის ერთიანი და თუ სადმე სეპარატისტული და მარგინალური განწყობა იჩენს თავს ეს არის იმ ძველი წარსულის გადმონაშთი მე იმედი მაქვს რომ დარჩება ეს ერთიანობა ერთმანეთის ენის ცოდნა და პატივისცემა